გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ ჩითუჯი. დღეს დედლის აკაუნტზე ვარ. CS:GO უნდა სადაც ჩავურიცხეთ $100 და გაგვიხდა $200, იმიტომ რომ გამოიყენეთ $100 GTG, რომელიც არის 100%-იანი პრომოკოდი. აღწერაში იქნება დეტალური ინფორმაციები და გაიცანი. დედლი, როგორ გძანდები? კარგად, გამარჯობა თავად. მეც კარგად. იმედია რომ დღეს გავგიმართლებთ და რაღაც დანას დავაგდებთ რა. შენი кейსი მითხარი, ეხლა რომელი кейსი გინდა რომ გავხსნათ რა პირველ რიგში და ესე კარგად, არ ვიცი გიო. მოდი შენ უფრო ხშირად ხარ ხოლმე და შენ გადაწყვეტი რომელიც გინდა. აი ერთი ვიცი რომ კრიპტოს, აი ხო ვიცი როარ ეს кейსი, მოდი სა რაღირს ის. სულ რო იცვლება ხოლმე ფასი. მაინინგი $99. უფა, არ გვითა, არ გვითა. აი მოდი ეს გვიცო. აუ ეს საუბარია გასაგები. ძალიან რთული არის რა. ეხა ჯობია რომ შენ მითხრა ვაფშე ყველა кейსი. მოდი შენ რაც გევასება ხოლმე, შენ სტილში გავაკეთოთ. აჰა, ერთსაც კი გავხსდი ჩემ მუღამზე. ოი. ვაი მე. ფრონელა ვინერვიულოთ. 86. ვაი, ვაი, ვაი. ეგეთები არ გვიდა. კარგი, $12 წავაგეთ უკვე. რამე ისეთ ერთი $10-იან, $15-იან кейსი ვცადოთ მაშინ ნორმალური. მოდი აი. სპირიტს ვიხსნის ხოლმე. ან თუნდაც ეგ. ეს მე მგონი $7 გიქნა თქვა. ეს მაგარი იქნება, მაგრამ 60 ცენტი გავიგეთ. დაბეითება ჯი. აი 60 ცენტი. არ მებასება ეს აპგრეიდები და აპგრეიდები კი არა და. ხო და წავიდეთ აპგრეიდებში, აი მენა. სადაც გვევასება? შემეშალა, არ მებასება ეს აპგრეიდები მე. სხვათა შორის შენ რა ამდენს აკეთებ ხოლმე აპგრეიდებს? მე შენ ყველა ვიდეოს უყურებ რა. თან სამსახურში ბრეიკი რომ მაქვს ხოლმე, რა ვაკეთო, რა ვიცი, კაკრას კაიდროსდებ ხოლმე ვიდეოს და ეგრევე მაშობი ხოლმე რა, უყურებ ხოლმე და ვაფშე ყველა მაქნა ხარ და ძირითადად ხო აპგრეიდებში ხარ. ხო და მეც ან თავისთავად უკვე ამ აპგრეიდებს ვარ გადმორთული რა, ძალიან მომწონს. ოი, ხელა რაღაცეები. არა, ეგეთები არ გვი. ცოტა რეალისტურად. რეალისტურად შევხედოთ სიტუაციას. აი ეს ხო, ოკეი, ეხლა რა დააგდოს ეგრევე რა. 70 ცენტი. 70 ცენტად დანა რა დააგდოს, არ ვიცი, გავგიჟდები. შენ კი გიქნია თან არაერთხელ. ხო, მაგრამ აი ბიჭო, ის უნდა გაითვალის წინა რომ მე რო ერთ ვიდეოში შეიძლება $1000 ან $2000 წავაგო. მე რო რაღაცა დანა დავაგდო 0.15%-ში, ეგ არაფერი არ არის რა. ხო, ნუ იდეაში აი იმდენი გაქვს წაგებული რომ უღირს რომ ის დანა დაგიგდოს და ვაფშე გაჩუქოს. ხო, რენდომია და მათემატიკური მოლოდინი არის რა. გასტვი. გაუშვი. უნდა ქნას 20%. წავიდეთ. დავაი, უნდა ახლა ოდესმე უნდა იკისროს. ახლა ჯერ არაფერი არ დაგვიგდია, ხო და $99-ზე ჩამოვედით. $99-ზე ჩამოვედით. პრომოკოდის თანხა წავაგეთ რა. სო რა. გვეღირსა. ნაის. კარგია, კარგ დროს დააგდო. რო არ წავაგოთ. დაცოთ ხელე. ჩიტუჩი შეიძლება რა კონტრაქტში ჩაუვარდეს შემთხვევით აპგრეიდში. დააპგრეიდო რაღაცა. Not bad, not bad. და მერე მადლობა გიო დანისთვის, რაღაც და სად არის დანა? დააპგრეიდა. უცებ რომ გადიხარ ორი ტიტით რომ აბა გავაწყარს დაილო და რაღაცა და ეს რა. ერთი ავეპეც გვინდა. აი ვაიმე, ვაიმე ფეიდი რო დაეგდო. რაღა ეხლა თქვი ბიჭო. აი აბა ფეიდი რო დაეგდო, საშინელება რა. ძალიან მაგარი იქნებოდა. ნეონოერი მეოსება AK. მარტივი ოპერაცია. ოიცი 10 ცენტი არის ეს? ეხლა უნდა დავაკეთოთ ძმაო. აი მე რამის მივიდა. ერთხელ, ვაი, ერთხელ ეს წავაგე, აი ძალიან ბევრი. თავბრუ დამეხვა ისე დაატრია რა. მე რა სხვაგან მეაქვს. ნუ AK-ში ყველაზე მეტად მეოსება შეკი. ოპა, ოიტა. ვაა. ნაის, ეს მეორე სკინიც გვაქვს. არ ვიცი ჩიტუჩი მაქს კის რას უზავს. არა, არა, ის ეკაუნტზე რა ვარ, იმენა ეცოდება ძმაო. ჩემთან მიდი მოვიდიო. ეს кейსი მე არ ვიცი, თუ რამე ახალია? შენ გონია მე ვიცი? არა, არა, რა. კუბი დუსავით იკრიჭებოდა და იგი. რა, ტორებს აკრის ეს რა. აჰა. ეს თუ და მომი არა უკვე აღარ არის რავი რომელი ავეწა და აი ისეთ რაღაცებს ნიშნავს რა გიწუხდება უკვე 0.15%-ია და $22 უნდა დავხარჯოთ მეტი არ სხვა და G2G-ს აქვს და ნათელას ეძახის ბიჭო შენ შემოთია ლაპარაკი მაგავებს ესა ჩვენო თქვენ უდიდებულესო ნეონოერი მოწონს მე ჰაიპერბისტი და wildfire why კარგი ეხა იდეალური სიტუაციისთვის ესეც გვინდა რომ დავაგდოთ კანფეტი ვაფშე გიორგი ესეც რაღაც საკეთებს ეხლა რო სახში არ უნდა გაიმეოროთ სახში არ უნდა გაიმეოროთ ეგეთ რაღაცები და მომეწონა ის დატრიალება აი ამის დენცა ბიჭო სკინები არ მოვიდა ოჰო ის რა არის სახელი ქვია თუ რატო აქვს მინიმუმი არის ბიჭო ორღადაო
ვაფშე მაგარ. ეს ბეთსხარედია, მაგრამ გაიგანე. არ ეთყობა. მაგისი ბეთსხარედი მქონდა და მევასებოდა. აი ესეთი აი ბოლო დასასრული იქნებოდა კარგი. 3 2 1. დააგდეხ. აღარიკის. გეღობათო. ოდი აბა ნახოთ თამაში როგორ გამოიყურება. 100 დოლარი რა. რაც ჩავრიცხეთ ისე. მე მაგას არ გავყიდი, მაგრად მოწონს ეგ დანა და მაგას არ გავყიდი. აბა ნახოთ. ოუ, ბიჭო, რა ლამაზია. ძალამაზია, ბიჭო, ვარტლავილო დიგით кайტა იქნება. ძა кай არის. ამას კარგი აგენტი დაითრიე, სახელორო მწვანე აქ და რაღაცა რა და იმენა თათმანიც კარგი ეცმება იმას განსხვავებული და მაგრად მოხდება. დააკვდება. აი ეს ჩემი. უცხო გეგონა შეიძლება გაგოჩენა თავისი სკილების უცხო გაფოთეს ბან მაგარია ბიჭო მთელი 52 შენი დაან გაფუჭებული სველოდებოდო ამაზე გაცილებით სულ მდგომარეობაში იყო ის მე რაც მქონდა მოკლედ მეგობრებო მადლობა დედლი ვიყავჩენ ერთად მადლობა არხიც იქნება აქ წერაში ახალი დაწყებული აქვს წაახალ ისეთ გამოიწერეთ არხი ეს ვიდეოც დაალაიქეთ შეიძლება ეს ვიდეო გახდეს გათამაშების ვიდეო სადაც თამაშდება 150 დოლარიანი დანა უბრალოდ კომენტარის დაწერა არის აუცილებელი არხის გამოწერა ლაიქი ვიდეოზე ჯიგრულად აბა ჰე კარგად ნახვამდის